მართლმადიდებლურ ტრადიციაში დამკვიდრებული და დომინანტური სწავლებაა, რომ ანტიქრისტე საბოლოოდ იქნება კონკრეტული, რეალური პიროვნება. მაგრამ მის მოსვლამდე და მის გარეშეც მოქმედებს ანტიქრისტეს სული, რომელიც შეიძლება გამოვლინდეს ეპოქებში, სისტემებში, იდეოლოგიებში. ეს განსხვავება მნიშვნელოვანია. სული არ უდრის პიროვნებას, მაგრამ სული ამზადებს კონკრეტული პიროვნების მოსვლას. წმინდა მართლმადიდებლური ეკლესიის ერთ-ერთი უძველესი მამა, წმინდა ირინეოს ლიონელი, მეორე საუკუნე. თავის ნაშრომში ერესთა წინააღმდეგ ირინეოსი პირდაპირ ამბობს: ანტიქრისტე არ არის ეპოქა, იდეა ან სისტემა. ის იქნება ერთი, კონკრეტული ადამიანი. ეს ადამიანი გამოჩნდება ისტორიის ბოლოს, მიიტაცებს ძალაუფლებას და თავს ღმერთად გამოაცხადებს. ირინეოსი მას აკავშირებს დანიელის წინასწარმეტყველებასთან და იოანეს გამოცხადებასთან, სადაც საუბარია ცხოველზე, რომელსაც აქვს სახელი და რიცხვი 666. მისი აზრით, ბოროტება საბოლოოდ არ დარჩება უსახო ძალად, იგი განსახიერდება პიროვნებაში. მესამე საუკუნის ერთ-ერთი უძველესი ეკლესიის მამა, წმინდა იპოლიტე რომაელი. თავის ცნობილ ტრაქტატში ქრისტესა და ანტიქრისტეზე, იპოლიტე გვაძლევს ყველაზე დეტალურ სწავლას ანტიქრისტეზე. ის პირდაპირ ამბობს: ანტიქრისტე იქნება ადამიანი, არა იდეა, არა ეპოქა. იგი გამოჩნდება ისტორიის ბოლოს, იქნება კონკრეტული წარმოშობის, მიბაძავს ქრისტეს, მოიტყუებს მრავალ ადამიანს და თავს მესიის სახით წარადგენს. იპოლიტეს მიხედვით, ანტიქრისტე ცრუ ქრისტეა, ქრისტეს პაროდია, რომელშიც სატანა იმოქმედებს. ბოროტება აქ არ არის აბსტრაქტული ძალა, იგი სახეს მიიღებს ერთ ადამიანში. მეოთხე საუკუნის დიდი ეკლესიის მამა, წმინდა კირილე იერუსალიმელი. თავის კატეხიზმო ლექციებში კირილე პირდაპირ გვაფრთხილებს: ნუ იფიქრებ თითქოს ანტიქრისტე მხოლოდ ძალა, ეპოქა ან იდეა იყოს, ის იქნება ადამიანი. მისი თქმით, ანტიქრისტე გამოჩნდება ისტორიის ბოლოს, სატანის მოქმედებით და თავს ქრისტედ, ანუ ღმერთად წარმოაჩენს. კირილე ხას უსვამს, რომ იგი მოატყუებს მრავალ ადამიანს ცრუ ნიშნებითა და სასწაულებით. ბოროტება აქ არ მოქმედებს უპიროვნოდ, იგი სხეულს იღებს ერთ კონკრეტულ ადამიანში. მერვე საუკუნის დიდი დოგმატიკოსი, წმინდა იოანე დამასკელი. თავის ფუნდამენტურ ნაშრომში მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევნითი გადმოცემა, იოანე დამასკელი პირდაპირ წერს: ანტიქრისტე იქნება ადამიანი, არა იდეა და არა ისტორიული პერიოდი. მისი სწავლებით, ეს ადამიანი გამოჩნდება სამყაროს აღსასრულის წინ, სატანის მოქმედებით და ბოროტება მასში სრულად განსახიერდება. იოანე დამასკელი ხაზს უსვამს, რომ ანტიქრისტე თავს ღმერთად გამოაცხადებს და მრავალ ადამიანს აცდუნებს. არც ერთი ავტორიტეტული წმინდა მამა არ ასწავლიდა, რომ ანტიქრისტე საერთოდ არ იქნება პიროვნება და მხოლოდ ეპოქაა. ეს მიდგომა უფრო გვხვდება თანამედროვე ლიბერალურ თეოლოგიაში, პროტესტანტულ სიმბოლიზმში, სეკულარულ ინტერპრეტაციებში, არა პატრისტიკაში. მამათა სწავლების სინთეზი ასეთია: პირველი, ანტიქრისტე საბოლოოდ იქნება კონკრეტული პიროვნება. მეორე, მაგრამ მანამდე და მის გარეშე მოქმედებს ანტიქრისტეს სული. მესამე, ეს სული ვლინდება ცროს სწავლებებში, ღვთის განდევნაში, ადამიანის გაღმერთებაში. მეოთხე, საბოლოო პიროვნება იქნება ამ სულის კულმინაცია.